2008 წლის აგვისტოში დაიბადა ნუცა, ჩემი შვილი. Და სამწუხაროა ის რეალობა, რომ მე მიწევს ნუცას ასაკით გავზომო და განსაზღვრო ომის თარიღი. ნუცა ახლა ხდება 14 წლის აგვისტოში და შესაბამისად ვიცი, რომ აგვისტოს ომიდან 14 წელი გავიდა. დღევანდელ რეპორტაჟში ჩვენ წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო წიგნს აგვისტოს ომის თემატიკაზე. ბავშვებზე, რომლებიც აქ დევნილთა დასახლებაში ცხოვრობენ. ამიტომ ნუცა დამეხმარება, ის გაივლის დევნილთა დასახლებაში და თავის თანატოლებს იპოვის. მე კი წიგნის ავტორს გავესალმებ. ბუნებრივად მოხდა ესე, რომ ეს თემა გახდა ჩემი თემა. ალბათ იმიტომ, რომ მე თვითონ ვიყავი ამ ბიჭების ტოლი. 12-13 წლის ეს ბიჭები ცოტა უფრო დიდები არიან. თავიანთ მე 15 დაბადების დღეს უნდა შეხვდნენ ამ ისტორიაში. 12-13 წლის ვიყავი, როცა აფხაზეთი დავკარგეთ, სამაჩაბლო. იყო მე აი სამოქალაქო დაპირისპირება. ანუ იყო აი ჩვენი უახლესი წარსულის ყველაზე დრამატული წლები. მაშინ მოხდა ეს ვებერთელა ტრაგედიები და ესეთი განცდა მქონდა, რომ აი დაიმსხვრა ყველაფერი გარშემო და აი ამ ნანგრევებიდან მე უნდა ამოსულიყავი. დაბადების დღე, ასე ქვია წიგნს. დაბადების დღე აქვს ორ ძმას, დევნილთა დასახლებაში მცხოვრებ ტყუპებს, რომლებიც გადაწყვეტენ საკუთარ თავს განსაკუთრებული საჩუქარი გაუკეთონ. ტყუპები სოფლიდან იპარებიან და მთავარი ხაზიც აქედან იწყება. ავტორი როცა წიგნს წერს, ან უნდა ესმოდეს მისი პერსონაჟებს, ხო? აი როგორ გაუგეთ ამ ბავშვებს, აქ მცხოვრებ პატარა ბავშვებს, 10-15 წელს შორის მყოფ ბავშვებს. აი რანაირი ტიპოვით მათთან კავშირი, რომ რა უნდათ მათ, რა ფიქრები აქვთ, რა სურვილებით, ეს როგორ იპოვეთ? ორივე შემთხვევაში ჩვენ ვართ პოსტომის შვილები. ეს ბიჭებიც არიან პოსტომის შვილები. მათთან საუბარში გავიგე, რას უსმენენ, რას უყურებენ. აი რაღაც ჩაბუჯექი ანიმეებს და აი რაღაც ძალიან შევეცადე, რომ აი ამ ბავშვების თვალით მეყურებინა ცოტა ხანს ყველაფრისათვის. წიგნში პარალელურად ვითარდება ორი მიმართულება. ერთია ძმების თავგადასავალი და მეორეა მათი ძებნა. ოჯახის წევრები, მეზობლები, გამომძიებლები, მთელი დასახლება ეძებს გამქრალ ბავშვებს. არის შიში იმისა, რომ ტყუპები მავთულ ხლართებს იქით გაიტაცეს. ძებნაში ჩანს, რომ აქ მშობლებს, რომლებმაც სახლი დაკარგეს, ყოფილი დაკარგეს, აღარ აქვთ იმდენის თავი, რომ თან გადარჩენაზე იფიქრონ, თან საჭმელი ელემენტარულ საკვებზე იფიქრონ და თან ბავშვების აღზრდას დაუთმობლადება. გარდა იმისა, რომ ლიტერატურა არის რაღაც ერთგვარად მუდმივი შთაბეჭდილება, ლიტერატურა არის ასევე რაღაც აი მუდმივად დამკვირვებლის თვალი. ჩემი პოზიცია იყო ეს, რომ ჩვენ საერთოდ რაღაც დღეს აი მით უმეტეს აი ამ ინტერნეტმა ხო ხელის გულზე პრინციპში წარმოაჩინა ჩვენი ურთიერთობები, აი მთელი ეს რაღაცა სოციალური გარემო და განცდა ასეთი მაქვს, რომ პირადი პასუხისმგებლობის მიღმა დავინახოთ რაღაცები. დამნაშავებ ეძებოთ სხვა და აი აქაც ეს არის, რომ ყველა რა თქმა უნდა არის დაზაფრული იმით, რომ ბიჭები გაუჩინარდნენ, მაგრამ ყველა ცდილობს, რომ საკუთარი თავი არ დაადანაშაულოს ამაში და ამაში იყოს ვიღაცა დამნაშავე, ვიღაცა სხვა. აი ამ კუთხით შემოდის ეს სოციუმი და თელი სიმძიმეები, რაც დევნილი ადამიანების ცხოვრებას ახლავს, რაც სამწუხაროდ ვუყურებთ. ეს არის თქვენი ფანტაზიის ნაყოფი, თუ თქვენ ყავთ ახლობლებში ასეთი ადამიანები და მათი ცხოვრებიდან აიღეთ? კი, თითოეულ ჩვენგანს რამდენი ყავს ასეთი ახლობელი და არაფერი აქ წარმოსასახი არ იყო პრინციპში. ეს არის რეალური ამბები, ეს არის აი ეს რაღაცა დოკუმენტური ქსოვილი, რომელშიც ჩვენ ყველანი ცხოვრობთ რეალურად. უბრალოდ რაღაცა ერთ მხატვრული თვალი უნდა ჩაანათო და რაღაცა ყველაფერი გაშუქდება ამ შუქზე. ალბათ რაღაცა იმ ემოციით, რომელიც მე მკითხველში კიდევ ერთხელ აღძრავს აი ამ ფიქრს და აი ამ სატკივარს და აი ამ წუხილს. აქ კიდევ არ არის ის სიმძიმე, რა თქმა უნდა, ჩვენ იმიტომ რომ მაინც არის ეს მოზარდების თემა და მაინც მინდოდა რომ ეს მიუხედავად იმისა რომ აი რაღაცა ესეთი მტკივნეული ფონია, მაინც ყოფილიყო დღესასწაული ამ ბიჭებისთვის, ეს გაგზე მათი პირველი ავანტურა ცხოვრების. და დღესასწაული ბოლოს მიდის ზღვასთან, რომელიც ალბათ მთავარი სიმბოლოა, თავისუფლების ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო და მეტაფორა, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ აქ მცხოვრებმა ბავშვებმა ყველაზე მეტად იციან თავისუფლება რას ნიშნავს? რაღაცა რომ გავიხედოთ აი ამ თებს უკან არის უკვე საზღვარი და მათ იციან რომ აი იქ დარჩათ მათი სოფლები ძალიან ახლოს აი ერთი ხელის გაწვდენაზე ამ ყოლაფრიდან, მაგრამ აქ ეუბნებიან რომ
ეს ჯერჯერობით შეუძლებელია და აი რაღაცა ყოფს ისეთი ბოროტი საზღვარი, მართულ ხართის საზღვარი, რომელიც ზღუდავს აი ამ თავისუფლებას. ამიტომ შეიძლება ხო ამხრივ შეიძლება კი სწორედაც რომ აი ამ ბავშვებისთვის აი ყველაზე უფრო მეტად ეს არის აი წყურვილი თავისუფლების შეიძლება აქ იგრძნობოდეს ზუსტადაც. აი მთლიანი სამშობლოს წყურვილი და სურვილი და მონატრება ალბათ ყველაზე მეტად აქ არის. ჩვენ რაღაცა ჩვენს ყოველდღიურობაში ეს გვეკარგება ეს განცდა და რაღაცას გვგრძნობთ თითქოს, მაგრამ სინამდვილეში ხო ეს მთლიანობის განცდა საქართველოს 20% ოკუპირებულია, ეს რაღაცა ჩვენს ყოფაში რაღაცების უკან არის და აი აქ ალბათ არის ყველაზე მძაფრი ეს.